Tous les matins c'est la même ritournelle. რომ შეეძლოს, ჩემ შეყვარებული 8 მარს სამსუნამოს მაჩუქებდა. მამაჩემი ამ კრემს. ან ამას დედას და მე ლოსიონს. ეს შამპუნი იდეალური იქნებოდა ჩემი თმისთვის. ტუჩსაცხიც მინდა, კორექტორიც, ტუშიც. ეს თუ ეს, მოდი ორივე იყოს. ამ ვიტამინებს ალბათ დედა მიყიდდა. მზე ხომ დამაკლებოდა ამდენი მიცადინეობისგან. ეს არ დამავიწყდეს. ამ პაჩებს გათენებული ღამეების მერე გამოვიყენებდი. ამ ჩაის გაციებისას. ამ ჯაგრისით ვისწავლიდი კბილების გახეხვას. ამ კოვზით მოვთხვრიდი მთელ მაგიდას. ამ საფენებში გავიზრდებოდი. ყველაფერი სხვანაირად რომ ყოფილიყო, მე აქ ვიქნებოდი. მაგრამ მე ქალთა დღეს ვერ მომილოცავთ, რადგან მე არ დაობადებულ ვარ. საქართველოში ბოლო 20 წელიწადში სქესის ნიშნით აბორტის გამო ათასობით გოგო არ დაიბადა.